Bogi salme, Bitcoin'u uğradı vremyas. Ekonomili saati arbitri sustatmanı vremya, mogat bit svarasva informaciye, ca gandih ilo, svarasva aktualur temas. Mogat perurilo bila paraku akmak. Amo zareli randenime tema da bodit gandih ilo. Uri princip shekh manan davitsqet, gandih ilo gadamatsvedi na iman rom, ესე იგი, რომ გავიღვიძეთ და შევედი Facebook-ში, ნახე გაუბედურებული ქართველები, როგორ დაადეპორტირეს გერმანიიდან. ხო და ისეთი დოზით განვიცადე და მე სული ვიტკინე გუში, თუ დღეს დილით, რომ არ შემეძლო რო ეს კომენტარი არ გამეკეთა, ამიგზარა სული. და ნაუხურებ ხო ტელევიზორს, Facebook-ს. ხო და ნახე ვიდეო. საინტერესოა ეს, რომ ყოველს გერმანიიდან დაადე. ნუ რა ვიცი, რატო რა ნახე და გერმანიაში მე არ ვიცი. ხო. მოკლედ, გერმანიას უნდა ჩვენზე, იმიტომ რომ ჩვენი ერი რო არ შემცირდეს და რო არ დაბატარავდეს, მოკლედ პერიოდულად მიგზავნის ქართველ. ესეთი ქართველები ვერ ხვდებიან და არ ხვდებიან და არ ფიქრობენ, რომ ესეთი ამათი მოქმედება აზიანებს ჩვენ მეზობლურ ურთიერთობას ევროპასთან. მოგიხსნით, მე მოგიხსნიან ვიზას და იე მოგზაურობთ მე კასტეთში და ქუთაისში. ხოგან საღაბა რამდენიმე წელი და ქართული ბანში ისევ გაგვახსენებს ხოლმე თავს, იმიტომ რომ ჯარავის თავი არ გაუტეხია დიდი ხანია და აი ახლა დაიწყო და ისევ დააცხეთ ვიღაცა. ხო და რა ვიცი, რა კომენტარი შეიძლება გავაკეთო ახლა ამ ხალხზე. აი იმდენად გოინთა ფართია. ირინე ჩაცუცქულების состаვია და არ ვიცი, ვაფშე რა ნარო საჩე იკრებნენ. და ეს ფოტო მინდა გავიხსენო, ფოტო ბრიგაძე რო იჯდა. იჯდა და იწვა სამაკიზე ღმერთო რა დროს ბრიგაძე. ბრიგაძე რო იწვა სამაკიზე და ფოტო რო გადაიღო გაუბედურებული ვარო და ექიმი იძახეს, კაცო არაფერი არ ჭირსო, შვილო რა. მე ხა მაინტერესებს რატო არ გადმოვიდა გაბუნია და რატო არ აცემინა თავი. რატო? ეს ხო სკანდალისტია, თავზე თავდასხმა არისო, ეს იყო გაბუნიაზე და ესე იგი გაბუნიას ეცემათ გაბუნია, მაგრამ ვერ ცემე. ეს მურადაშვილი საერთოდ გაეძრო. მურადაშვილის ცემა კი არავის უნდა და კაცო გაბუნიას ცემა უნდა და ყველას, იმიტომ რომ მან სული ატკინა ხალხს. ხო და რა ვიცი, მოკლედ გისურვებთ მორი დეპორტაციას. დაი გამრავლდეს ერი და დაეხმაროს გერმანია ჩვენი ერის გამრავლებას. კარგად იყავით?